Önerim çabınız olsun. ამ წიგნების თემატიკა საკმაოდ მრავალფეროვანია. მასში განხილულია საქართველოს ისტორიის ისეთი საკითხები, როგორც არის შუა საუკუნეების პრობლემები, ისტორიოგრაფიის, ისტორიული გეოგრაფიის, მედიცინის ისტორიის საკითხები და ეს წიგნები განკუთვნილია მკითხველთა ფართო ფენისთვის და იმ ადამიანებისთვის, ვისაც ჩვენი ქვეყნის წარსული აინტერესებს. ამ მონოგრაფიებში საქართველოს ისტორიის უმნიშვნელოვანეს საკითხებზეა პასუხი გაცემული და ეს მონოგრაფიები ძალიან დიდი შენაძენია ჩვენი ისტორიოგრაფიული მეცნიერებისათვის. ამ მონოგრაფიები ისარგებლებენ ჩვენი სტუდენტები, ისარგებლებენ ჩვენი პროფესორები და რაც მთავარია, ისარგებლეს ასევე ფართო მკითხველის საზოგადოება. ჩვენ განვიხილეთ თამა სამუშიას შესანიშნავი ორი მონოგრაფია, რომელიც საქართველოს ისტორიის უმნიშვნელოვან საკითხებთან არის დაკავშირებული. ამასთან აღნიშნეთ საერთოდ მისი დიდი წვლილი ქართულ ისტორიოგრაფიაში, მისი საქმიანობისა, წვლილი ქართულ წარმომადგენლობაში შეტანილი საქმიანობისა, სამხედრო ხელოვნების თვალსაზრისით გაწეული შრომისა და ასე შემდეგ. ეს უაღრესად მნიშვნელოვანი საქმეები აშკარად იქნა აღნიშნული ყველას მიერ, რომ ყველაზე სასიამოვნო ის იყო, რომ ერთხმად ყველამ ვიცით რა იმის შესახებ, რომ 27 რიცხვი იქნება არჩევნები რექტორისა, ხარი დაუჭირა თამა სამუშიას, როგორც ღირსეულ მეცნიერს, ღირსეულ მოქალაქეს ქვეყნისას, კონტაქტაბელურ სტუდენტების მოყვარულკას, პროფესორებთან კეთილი დამოკიდებული სკოლისთან და იმედი გვაქვს, რომ ყველაფერი წარმატებით დამთავრდება და თამა სამუშია არჩეული იქნება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორად.